საერთოდ რითი არის შინაგან საქმეთა სამინისტროს დაკავებული, ძალიან საინტერესოა. ამ ორ რამოდენიმე დღის წინ დაანონსეს, რომ ტერორისტები დააკავეს. მიიყვანეს სასამართლოში და ტერორიზმის მუხლი იქ არ არის. მათ წინააღმდეგ გამოყენებული არის იარაღის უკანონო შენახვა. ეხლა რაღაც დაგვიანონსეს კიდე, ნახოთ ეხლა რა გაირკვევა ამ ყველაფრის შემდეგ. საერთოდ ჩემი აზრით სანდოობა ძალიან დიდი ეჭვის ქვეშ დგას უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედებების პირდაპირ თქვა. კასრი შენახული, როგორ თქვით, დასაჭერი ადამიანების სია თუ როგორ? და კასში რატო შეინახეს და არა, თქვა, ბოთლში?